ზარმაცი ცოლი. ხო. ხო ბიჭო. და რას ამბობ, ფერერო? ვახ, ძალიან ცუდია. ძალიან ცუდია, ბიჭო. ანუ არ ვიცით გამომთავარი, ახო გამოვიდეს, ხო და. კაი, ძმაო, მშვიდობა მოგცეთ, ხერთო. კაი, კაი, მიდი. კაი, ლაშა, კაი. კაი. ვინ იყო? ლაშა იყო, ის ბებიარო ყავს, თუდად, ხო იცი, კომაში ჩავარნილა და ორი კვირა თურმე ვერ გამომა მდგომარეობიდან, ექიმებმა უთხრეს. აუ, რა მაგარია. რა არის, გოგო, მაგარი? ორი კვირა კომაში ყოფნა, წევხარ და არაფერს აკეთებს საერთოდ. აუ, მეც მინდა. კომაში არა ხარ მთელი ცხოვრება, რა არის? ეს გამაგებინე, ეს რა ხდება? როგორ წავედი და დაგტოვე დადებული მან, დამხვდი ისე. რა არის ეს გამაგებინე? უყურებ ამ თურქულ სერიალებს, აქ და ხარ გადასული თურქეთში. რა გინდა ბოლოს-ბოლოს გამაგებინე? ჩოფლარ? რა ჩოფლარ, გოგო? ანუ მე მეუბნები, თქო? შენ გეუბნები, ხო, რა არის ეს გამაგებინე? ეს ტანსაცმელები რატო ყრია ასე? ვერ გარეცხავ ამას, არ შეიძლება. მოიწყინა იმას, არ ეცხმა მანქანამ, შეხედე უსაქმურობისგან. ტანსაცმელები კი არ ყრია, უბრალოდ არა თანამიმდევრობით მაქვს დაალაგებული. ჭურჭელი რატო არის დაგოზილი იმას? რა ქვია ამას ონკანზე? რატო გამაგებინე? და აზრი რო გავრეცხო? რა ზი გოგო, ერთი კვირა მინდა, ერთჯერადი ჭიქი დამჭამ ლობიოს, რაღაცა მიხედე, აკაურობა, ხო შეიძლება, დანია. აუ, კაი რა, მართლა და მართლა რა, სულ ერთი დაიგივე, სულ ერთი დაიგივე რა. მართლა დავიღალე რა ყველაფრით, რა ჩემთვის გიკითხავ საერთოდ, იქნებ რა მინდა? მაგრამ არა, შენ ხო შენი თავის კაცი ხარ რა. ერთხელაც ავდგები და დაგშორდები. დამშორდი, კარგად იყავი, მიდი. აუ, მეზარება. ადექი ზემოთ მომეხმარე, დამალაგებინე ეს, ადექი ზემოთ. შია მაჭამე რამე, ადექი. დღეს? რა დღეს? დღეს მშია, ხო, ადექი, მე რაღაცა გააკეთე საჭმელი, მშია. კარტონფელი რო გითხარი, ამოიტანე მაღაზიიდან, თქო, ამოიტანე საერთოდ შენ? რა თუნდა ამოტანა, ამოვიდა თავისით. აგერე, მე ნეშონპალა გადაჩიჩქმი და ამოკრებ და ამოიღებ და შეწოვ, აქვე არის. რა დუნდა მითხარი? ეს საი? საიდან ის? გაჩუნდი რა. ეს ჩუნდი. აიღო ტვინი რა, კი არ იღლება. ადექი ზემოთ, არ მინდა, მე თვითონ შევიწვალ, დამანებე თავ. იგი ტაფა გამირეცხე მარტო, მეტი არ მინდა რა, ადექი. აუ, კაი რა, რა თუნდა გარეცხვა, სამჯერ შევწვი კვერცხი მაღაზე მარტო. ასე მეუბნებოდა დედაჩემი, კი ზუსტად, რომ გადახვალო, მერე გამოჩდებაო პრობლემებიო, მაგრამ ამ სახში იმდენი რაღაც აყრია პრობლემებიც არ ჩანს და. აუ, კარგი რა, მართლა გეუბნები, ხვალ დავალაგებ რა, ხვალ მართლა არს ატარვა წასას. დღეს რას აკეთებდი? დღეს სადიყავი, სადიყავი, მითხარი? არა, დღეს არს ადარ ვიყავი, მაგრამ წასასვლელი ვიყავი, უბრალოდ დამეზარა წასვლა, ხო გესმის არა? და ხო საერთოდ არს ადარ მივდი. ადექი დამავიწყდა, თქმა დედაჩემი უნდა ამოვიდეს და ნუ გააგიჟებ იმ ქალს, რაღაცა მიალაგე ოდნა, სადაც აღრენილი არის ჩვენზე, რომ წამოვედით საცხოვრებლად აქეთ. აი იმედი აქ არ შეიხედავს ქალბატონი. მოვიდა და რაღაცა აუ, ახლა ამას რა გაუძლებს? მოდი, დე! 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 დედა! დედა! დედა. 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 ფუ, დედა. ფუ, ფუ, დედა. ფუ, დედა. ფუ, დედა. დედა, ადამიანს აემსგავს. დედა. დედა. გაჩერდი. რა არის ეს? არაფერი არ არის, დედა, ისე. რას გავს სახლი? რემონტი მქონდა, ერთი წლის წინ და მაგრამ. რას გავს სახლი, ბიჭო? აი, დაწყარდი, დედა, გამშვიდდი. სახლი ათო ბუნაგი. აი, დედა, დაწყარდი, გამშვიდდი, რა მოხდება? მომეხმარე დაალაგებაში და მეტი არ მინდა არაფერი. გამშვიდდი. დედა, დედა. მე ასეთი ზარმაცი ქალი არ მინახავს, ცხოვრებაში არ მინახავს. ამ ღალატობს მაინც, ნუ ყვირი ხარ, გამოდი აქ. ეთყობა ღალატი ზეზარება. აი, დედა, ნუ ვიღრინები, აი. ვიღრინები, მე ვიღრინები კიდე. ცოცხის არსებობაზე ხსმენიათ. აგერ არის.
ხსმენიათ? ქმარს ასე როგორ უვლი, ხალო? ასე როგორ უშვებს სამსახურში ქმარს? გამაგები, ცოლი ხარ თუ ბიოლოგიური არაღი? აი, დედა, გამიგვიღალე. დედა, მიიღრინები, დედა. ვინ მე რო შემოვიდეს? შემთხვევით ვინ მე რო შემოვიდეს, უთხარი რომ დამაყაჩაღესო. რატო უნდა უთხრა, ე, გამაგები? აბა სხვანაირად ამას ვერ გაამართლე, ფაქტია. გამშვიდი, გადი, იქეთ. უნაგი, მოგიყვნა. აი, დაწყმაძე, გამშვიდი. გააჩუმე ახლა ის, გააჩუმე ის მიდი. ე, ამანაც რა ტვინი წაიღო რა. დედა, რა ხარ კარგა? არ გაჩუნდა რა, არა და არ გაჩუნდა. მოსამსახურე მაინც აიყვანეთ, შვილო, მოსამსახურე. ყავდა დედა და გავუშვით, ყავდა და გავუშვით. რატო? ესეც დაგჭირდება. ზარმაცობდა ძან. არაფრის გამკეთებელი არ იყო. გამშვიდი რა. დედა ცუდათო. აი, დაწნადი დედა. ყავა, ყავა. იცი როდის მივხვდი მე? იცი როდის მივხვდი, რომ ეს არაფერს მაგნესი არ იყო? როდის? გათხოვებიდან ექვსი თვე რა საპატარძლო გამაეცვა. მაშინ. ხომ არა, უხდებოდა დედა. მაშინ კი უხდებოდა. აი, დამშვიდი, დაწნად ყველაფერს დავალაგეთ. დედა, არა, შვილო, აქ ვერ გაცხოვრებ მე შენ. მოდი დამიჯექი აქ, მოდი. რა გინდა, მომეხმარე. გადმოდით ჩემთან რა, ისე დაბრუნდით სახლში რა. მე გავრეცხავ, საჭმელს მე გავაკეთებ. მე დაგიუთავ, არ ვილაპარაკებ საერთოდ. დაბრუნდით. არა, ჩვენ მარტო გურჩევნია ჩვენს გემოზე. ვაიბე! ვაიბე გავქიშდი. კიდე კაი შვილი არ აღყავთ. კიდე კაი. მაგრამ შეიძლება გყავთ კიდე ძმებ ნახულობთ გვაბიადებს. აი, დედა, დამშვიდი რა. ხო, მილაგდა, ხო ხედა? მილაგდა, კი. იქეთ ოთახში. ა, იქეთ არ გახვიდე, იქეთ არ გახვიდე. იქით არ შეხვიდე. არ შეხვიდე, იქეთ საძინებელში არ გახვიდე. რატო? რატო და ამ ბოლო დროს ის რაღაც არსებები გაჩნდნენ. ხო და არ ვაწუხებ და არ გვაწუხებენ და არ შეხვიდე. ძალიან ხო. რა არსებები, კაცო, ნორმალურია. რაღაცები ანათებენ ღამე თვალები. დედა, გამოდი. დედა, გამოდი. აი, შეხვიდე. ხო გითხარი, დაგიწი. მე არ გითხარი, ყველაფერი რო გეზარება. გამოდი, ქნება ფეხი მაინც გადავარჩი. გამოდი, დედა. ეხა, დექი მიეხმარე იმას კიდე რა.